Ჯგუფის შემადგენლობაში, რომელ უფლება დამცველ ადამიანებს ექნებოდა საუბარი, რა კრიტერიუმებით შეაფასებს ეს მუშა ჯგუფი, არის თუ არა ადამიანი პოლიტიკური პატიმარი თუ არ არის და ჯაშუშს ნამდვილად ვერ ჩავთვლით და სახელმწიფოს მოღალატეს პოლიტიკურ პატიმრად, ამაზე ნამდვილად ჩვენ პოზიცია არის ძალიან მტკიცე, ამიტომ ჩვენ იქ დარჩენას და გაგრძელებას არავითარი აზრი არ ჰქონდა. აიღონ თავის თავზე ბოლომდე პასუხისგებლობა. Კომიტეტმა მიიღო უმრავლესობით, რომელიც მათ გააჩნიათ, იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა მათი ნდობა გამოუცხადა, მიიღო გადაწყვეტილება, რომ პირველი შეიქმნას ისეთი მუშა ჯგუფი, რომლის არც მანდატი არის წინასწარ განსაზღვრული, არც საქმიანობის წესი, არც საქმიანობის ფორმა და კრიტერიუმები. მეორე, მიიღო გადაწყვეტილება და შექმნა ისეთი ჯგუფი, რომლის წევრების შემადგენლობაზე არ უნჯელია კომიტეტს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წინადადება იყო, შექმნილიყო მუშა ჯგუფი, მაგრამ გადადებულიყო მისი დაკომპლექტების საკითხი. ძალიან სამწუხარო არის, რომ დემოკრატიის დროშით მოსული უმრავლესობა გადაწყვეტილებას იღებს ძალის გამოყენების მეთოდით, ანუ რადგან მათ აქვთ უმრავლესობა, შეუძლიათ ნებისმიერი გადაწყვეტილება მიიღონ და ისინი იმ კომპრომისულ ვარიანტზეც არ დათანხმდნენ, რომელიც კომიტეტის ერთ-ერთმა ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დასვა და რომელიც ითვალისწინებდა საკითხის გადადებას. კერძოდ, შემადგენლობა განსაზღვრულიყო იმ დაგვარად, რომ პირველ რიგში უზრუნველყოფილიყო წინასწარი კრიტერიუმების არსებობა, მიუკერძოებლობა კომიტეტის წევრ ბუნებრივია ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი, რომელსაც შემოვიდა უფლებადამცველების განცხადება და ითხოვენ, რომ განვიხილოთ პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული პირების და პოლიტდევნილების საკითხი. ამ განცხადებას და ამ პრობლემას ჩვენ ბუნებრივია თვალს ვერ დავხუჭობთ და რეაგირების გარეშე ვერ დავტოვებდით. ამიტომ მომზადდა საკითხი და დღეს მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი 15 კაციანი უფლებადამცველებისგან, მხოლოდ რომელიც მომზადებს ჩვენს კომიტეტს და შეისწავლის იმ პირთა საქმეებს, რომლებიც შეიძლება მიჩნეულ იქნება პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულება და ჩვენი კომიტეტი იმჟელებს საბოლოოდ და მიიღებს ამაზე გადაწყვეტილებას ორი კვირის შემდგომ. ეს არის ის ვადა, რა ვადაში სამუშაო ჯგუფმა უნდა დაასრულოს მუშაობა და ჩვენ უკვე მივიღებთ გადაწყვეტილებას ამის თაობაზე, მოვამზადებთ შესაბამის დოკუმენტს, რომელსაც პარლამენტ წარმოადგენს შემდგომ უკვე საბოლოო გადაწყვეტილებას. Პირველი ნაციონალური მოძრაობა დღეს მოსული იყო განწყობით, რომ მათ უნდოდათ ხმაური დაეტოვებინათ და ჩაშლათ სადეს ხდომის. ამიტომ ამ განწყობით იყო მოსული. ბუნებრივია, მათთვის მძიმე მოსასმენია, როცა სხვა პატიმრებზე საუბრობთ, იმიტომ რომ ეს სწორედ იმ წინა ხელისუფლებას ეხება, რომლის აღმოჩენების თვითონ არის. ამიტომ ესმის მათი ნერვიულობის, რომც არ დაეტოვებინათ ხდომა, გადაწყვეტილება უმრავლესობით მიიღებოდა ისეთი, როგორც მიღებული იქნა. ვინ რა ბრალდებით არის, ეს არ არის არსებული. მთავარი არის ხალხი პოლიტიკური ნიშნით დააპატიმრეს თუ არა. სახელს რაც დაარქმევდა სასამართლო, ამას არ ვიხილავთ. ჩვენ ვიხილავთ ნამდვილად მოყვეთ თუ არა პოლიტიკური ნიშნით მათი დააპატიმრება. ირაკლი ოქროაშვილის საქმეს თუ განიხილავთ, როგორც შემოსულია როგორც პოლიტიკური ნიშნით დევნილთა საქმეები, მას აქვს ეს სტატუსი მიღებული საფრანგეთის მთავრობის მიერ და ეს გადაწყვეტილება მიიღო საფრანგეთის სასამართლომ, შესაბამისად მის საქმესაც განვიხილავთ. ჩვენ ვერავის ვერ ვეტყვით უარს, ვისი გვარიც არის სამსიაში გადმოცემული.